ველოსიპედით გასეირნება უბსკრულის თავზე, დაივინგი ზვიგენებთან ერთად და მრავალი სხვა. ამ ეპიზოდში წარმოუდგენელ ტურისტულ ატრაქციონებს გაჩვენებთ, რომლებიც ნამდვილად გაგაოცებთ. ავსტრალიაში ტურისტებს ნიანგებთან ერთად ცურვის შესაძლებლობა აქვთ. ასეთი ექსტრემალური გასართობი ორგანიზმში ადრენალინის დონეს მომენტალურად ზრდის. ეს არა ოკეანე, არამედ კორეის აკვაპარკია. ამ აკვაპარკში ტალღები იმდენად ძლიერია, რომ მას ადამიანების წაქცევა მომენტალურად შეუძლია. ალასკაზე მდებარე ზიპლაინი იმდენად შთამბეჭდავია, რომ მისი გამოცდის დროს ყველანაირი შიში მომენტალურად დაგავიწყდებათ. სოფლიოში ყველაზე სახიფათო ბილიკი ჩინეთში, ჰუაშანის მთაზე მდებარეობს. ეს ბილიკი სხვა ბილიკებისგან იმით გამოირჩევა, რომ მისი დიდი ნაწილი კლდეშია გამოჭრილი. ზოგიერთ ადგილას კიბეები იმდენად ვიწროა, რომ ადამიანს ფეხის დადგმა ნორმალურად არ შეუძლია. How and why? I have no idea. Hello! თანაც ამ გზაზე არსებობს მონაკვეთი, სადაც ტურისტები ვალდებულნი არიან უსაფრთხოების ტროსი შეიცვალონ. ამ დროს მთავარია ქვევით არ ჩაიხედოთ. Here we go. 4, 3, 2, 1. ოკეანეში ზვიგენებთან ერთად ცურვა საკმაოდ სახიფათო გასართობია, მაგრამ როდესაც ზვიგენის კბილებს გალიაგვაშორებს, თავს უსაფრთხოდ ვგრძნობთ. სხვა ნებისმიერ შემთხვევაში ზვიგენთან ასეთი სიახლოვე ყოველთვის ფატალურად სრულდება. ზვიგენებს საკვების დახმარებით გალიასთან იტყუებენ, რათა მათი დანახვა დაივერებმა ახლოდან შეძლონ. ამ ვიდეოს ნახვის შემდეგ კლაუსტროფობები ალბათ ყველაზე ბედნიერები იქნებიან, რადგანაც ისინი ლურჯ გამოქვაბულში არასდროს მოხვედრილან. ალაუში მდებარე ამ ტბაში ადამიანებს არა წყალი, არამედ ის იზიდავთ, რაც წყალქვეშ ცხოვრობს. ამ ტბაში მილიონობით ოქროსფერი მედუზა ბინადრობს.
მათთან ერთად ცურვა უსაფრთხოა, მაგრამ ასეთ რამეს ყველა ვერ უძლებს. ევერესტი მსოფლიოს ყველაზე მაღალი მწვერვალია, ამიტომაც ადამიანთა უმეტესობას მისი დალაშქრის სურვილი აქვს, მაგრამ მასზე ასასვლელად უამრავი დაბრკოლების გადალახვაა საჭირო, რადგანაც ევერესტზე ასვლამდე დაახლოებით 2 თვიანი აკლიმატიზაციის პერიოდის გავლა ყველასთვის სავალდებულოა. მიუხედავად იმისა, რომ მწვერვალიდან შთამბეჭდავი ხედი იშლება, იქ ტემპერატურა დაახლოებით -60 გრადუსს აღწევს და ჟანგბადი გაიშვიათებულია. რომ აღარაფერი ვთქვათ იმაზე, რომ მწვერვალისკენ მიმავალ გზაზე უბსკრულის გადალახვაც მოგიწევთ. ამ ხიდის კონსტრუქტორი ნამდვილად უნდა ამაყობდეს, რადგანაც ფაქტია, რომ მას უამრავი ადამიანი ენდობა. მიუხედავად იმისა, რომ ამ დროს უსაფრთხოების ყველა წესი დაცულია, რაიმე გაუთვალისწინებელი შემთხვევის დროს, მხოლოდ ჩაფხუტის იმედად ყოფნა კარგი გადაწყვეტილება ნამდვილად არაა. ჩინეთში მდებარე ეს კიბე სხვა კიბეებისგან თითქმის არაფრით განსხვავდება. ერთადერთი განსხვავება ისაა, რომ იგი 1900 მეტრის სიმაღლეზე მდებარეობს. იქიდან შთამბეჭდავი ხედი იშლება, მაგრამ ამ ხედებით ტკბობას მხოლოდ ყველაზე გაბედულები ახერხებენ. Okay, man, ready? Yeah. Okay, now 3, 2, 1, go. რთული გასარკვევია, ის ქარის გამოკანკელებს თუ რეალურად ძალიან ეშინია. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ვიეტნამში მდებარე ჰანოის პროვინციაში, სადაც დასახლებული კვარტალის შუაგულში მატარებელი მოძრაობს. მისი მოძრაობის დროს ადამიანები კედელს ეკვრიან, ზოგიერთს კი ამ დროს იმდენად ეშინია, რომ ისინი სუნთქვას იკავებენ.
რთული დასაჯერებელია, მაგრამ იუტაში მდებარე ეს მარშრუტი მარტივი გზების კატეგორიაში შედის. შესაძლოა კანიონის პროფესიონალი მკვლევარებისთვის ეს გზა ნამდვილად მარტივი იყოს, მაგრამ სხვა ადამიანებისთვის ის საკმაოდ რთულია. ზოგიერთ ადგილას გზა იმდენად ვიწროვდება, რომ მისი გავლა მხოლოდ გვერდულადაა შესაძლებელი. ჩინეთში 1,5 მილიონი კვადრატული მეტრის ფართობის მქონე პარკი მდებარეობს, მაგრამ ამ პარკში ზოგიერთი ადგილი სეირნობისთვის შესაფერისი ნამდვილად არაა. პარკის ერთ-ერთ ზონაში ციმბირული ვეფხვები ცხოვრობენ, რომლებსაც თავისუფლად გადაადგილება შეუძლიათ. ტურისტები, რომლებიც 700-ზე მეტი ვეფხვის ახლოდან დათვალიერებას გადაწყვეტენ, სპეციალურ ავტობუსებში სხდებიან. ამ დროს მთავარია ფანჯრიდან ხელი არ გაყოთ. როდესაც მყინთავებს რიფებისა და თევზების თვალიერება ბეზრდებათ, ისინი რაიმე განსაკუთრებული სცენას იწყებენ. ეს დუბაის აკვარიუმია, სადაც სერტიფიცირებულ დაივერებს ზვიგენებთან ერთად ცურვა შეუძლიათ. აკვარიუმში რამდენიმე სახეობის ზვიგენი ბინადრობს. ალბათ ამ მტაცებლებს ყოველთვის უკვირთ, როდესაც ადამიანები წყალში მათთან შესახვედრად ჩადიან. ზიმბაბვესა და ზამბიის საზღვარზე ჩანჩქერი ვიქტორია მდებარეობს, რომელიც მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე დიდ ჩანჩქერად ითვლება, მაგრამ ტურისტებისთვის ის პოპულარული მხოლოდ სიდიდის გამო არაა. ჩანჩქერის თავზე ბუნებრივი აუზია. განსაკუთრებით რისკიანი ადამიანები ამ აუზში ხშირად ბანაობენ. სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე გრძელი ზიპლაინი ჰაიტიზე მდებარეობს. ეს ადგილი კი ნამდვილად იდეალურადაა შერჩეული, რადგანაც იქიდან წარმოუდგენელი ხედები იშლება. ჩინეთის პროვინცია ჰუნანში ზღვის დონიდან 300 მეტრის სიმაღლეზე მდებარეობს კონსტრუქცია, რომელსაც მხოლოდ ექსტრიმის მოყვარულები სტუმრობენ. $430 მეტრის სიგრძის ხიდი ორ მთას ერთმანეთთან აკავშირებს. ხიდის განსაკუთრებულობა კი იმაშია, რომ ის შუშის პანელებისგანაა დამზადებული. სქელი შუშა გამჭვირვალეა, ამიტომაც ძირს და ხედვის შემთხვევაში უამრავ ადამიანს შიშის გრძნობა ეუფლება, ხოლო მათთვის, ვისაც უფრო მეტი ადრენალინი სურს, ამ ადგილას დამატებითი გასართობებია მოწყობილი. უფსკრულის კიდესთან საქანელაზე ქანაობა და 285 მეტრის სიმაღლიდან ბაგირით გადახტომა დაუვიწყარ შთაბეჭდილებებს მოგანიჭებთ. დუბაის სათამბჯენის 53 სართულიდან ეს რამდენიმე წამიანი დაშვება სრულიად საკმარისია იმისთვის, რათა ადამიანმა ძლიერი შიში გამოსცადოს. Thank you so much.
კალიფორნიელებს იმდენად უყვართ ჰაიკინგი, რომ ისინი გზებს ისეთ ადგილას აკეთებენ, სადაც წესით ადამიანს არაფერი ესაქმება. ამ ფაქტის ნათელ მაგალითს ნისლიანი ბილიკი წარმოადგენს. 120 მეტრის შემდეგ ტურისტებს თითქმის ვერტიკალური კლდის გადალახვა უწევთ. Yeah, we safe. Really? Yeah, man. გასაკვირია, მაგრამ წვიმიან ამინჩიც კი ამ ბილიკს უამრავი ადამიანი სტუმრობს. სისწრაფე, ტვერი და დამწრობის მიღების რისკი. ეს არა ექსტრიმ პარკი, არამედ მოქმედი ვულკანის ფერდობია ნიკარაგუაში. ასეთი სპორტი უსაფრთხო ნამდვილად არაა. თუ შესაბამისი ეკიპირება არ გაქვთ, მაშინ უამრავი ნაკაწრი. სახიფათო აირებით მოწამვლა და ცხელი ქვებისგან მიღებული დამწრობები გარდაუვალია. ექსტრემის მოყვარულთათვის კიდევ ერთი საინტერესო ატრაქციონი კანადის ქალაქ უისტლერში მდებარეობს. იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც სიმაღლის ეშინიათ, ასეთი გასართობი ორმაგად სახიფათოა. არსებობენ ადამიანები, რომლებსაც სიღრმის შიში აქვთ, მაგრამ ამ ადგილის შემქმნელებმა, როგორც ჩანს, ამის შესახებ არაფერი იციან. ეს მსოფლიოში ყველაზე ღრმა აუზია და ის დუბაიში მდებარეობს. დაივერები 60 მეტრის სიღრმეზე ჩადიან. წყალქვეშ კი მათ უამრავი საინტერესო დეკორაციის დათვალიერება შეუძლიათ. სოფლიოში ყველაზე სწრაფი ზიპლაინი დიდ ბრიტანეთში მდებარეობს. Yeah, of course. ადამიანები 1500 მეტრს ერთ წუთზე ნაკლებ დროში ფარავენ. ამ დროს კი მათი სიჩქარე 160 კმ/სთ-ია.